მოკლედ კარგი გამარჯობა YouTube, მოგესალმებით მეგობრებო. ეხლა მე ვარ ზაზასთან, კაციტაძესთან, ჩვენს მეგობართან, ძმასთან, კარგ კოლექციონერთან, მაგარ ექიმთან და რა ვიცი, ზაზას ყველა იცნობთ ჩემი არხიდანაც და ისეც, რა თქმა უნდა, ეხლა სად ვიყავი მე ზაზას რო იცნობდით, მაგრამ მაინც მიხარია ხოლმე რომ ესე, ასე ვთქვათ, გიყვართ ამ ესეთ რაღაცების ყურება, რასაც ვაკეთებ მადლობა ამისთვის თქვენ. უნდა გამოიწეროთ ჩემი არხი და ბევრი ახალ-ახალი ვიდეოები და შემოგთავაზოთ. ვცდილობ ყოველ შემთხვევისთვის, რომ დროის უფალობის გამო მაინც რაღაცა მინდა რომ კარგი და ახალი ვიდეოები დავდო. ხო, ეხლა ვარ თბილისში ზაზასთან, კაციტაძესთან სახლში. როგორც იცით, დღეს არის 5, 7-ში ტარდება დიდი ამბავი დანების გამოფენაზე, ამაზე მოგვიანებით არა. სულ რამოდენიმე წუთში ვისაუბრებთ. ჩამოსულები არიან, ასე ვთქვათ, ყველაზე მაგრები, ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ხალხი, ზაზამ, ასე ვთქვათ, უმასპინძლა ამ ხალხს, უცხოელებს, ქართველებსაც მათ შორის და ბევრი რა ველაპარაკო, მოდი გადავალ პირდაპირ მათთან. ოღონდ ეს არის ვიდეო წინა, ასე ვთქვათ, მოთელვა იმ დიდი გამოფენის, რაც გელოდებათ 7-ში. დანარჩენზე თვითონ მოგახსენებთ. აბა, გადავიდეთ ეხლა სტუმრებთან. Next time. You are not. Come on, მითხარი და როცა ბერტ. Yeah. You shoot it MP5, this one, also FN file if you wish. I will organize for you special for you any. No, absolutely not. აა, ტირში. მოვაგვარებ. I will do everything. I will do everything. ზაზა ეს სადაურია? გერმანული. ვასო, ოქრო ხარ, გამარჯობა. მოკლედ ვასო და მე ვართ მასპინძლები. აი ამ კეთილ ხალხთან, რომელიც კვირას კეთდება ძალიან მაგარი შოუ. თან ცივ იარაღს, ცეცხლსასროლ იარაღთან ერთად რაღაც ვნახულობთ. ვასო და მე ვստუმრობთ ამ ხალხს და ვცდილობთ, რომ ზაზას თამადობით ეს ხალხი მოვიდეს იმ თვალსაზრისით, რომ საქართველო ამ ხალხმა გაიცნო. და პირველად ჩამოვიდნენ, ეს არის ზაზას ძალიან დიდი დამსახურება, იმიტომ რომ ესეთი ცნობილი ხალხი ჩამოვიდა საქართველოში, ჩვენი ქვეყანა გაიცნო და ჩვენი ქვეყანაში მოსწონს და ხშირად ჩამოვლენ რა და ვასო და მე დღეს ამაში მასპინძლობთ. ეს არის ზაზას ძალიან დიდი დამსახურება. ზაზა გამარჯობა, აქედან მოგესალმები. გამარჯობა ვასო. მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა თქვენ ზაზას და შენ რომ გვმასპინძლობთ და დიდად მოხარული ვარ რომ ჩემ მეგობრებიც დაპატიჟეთ. მილანიდან არის იტალიელი ოსტატი, ძალიან გამოჩენილი. სიმონე მილანეზე. აქ არის ჩემ მეგობარი, დიდი ხნის მეგობარი ბერტი რიტველი სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკიდან, საერთაშორისო ცნობილი და ძალიან გამოჩენილი ოსტატი. და დღეს ასეთი პატარა წრით შევიკრიბეთ, ზაზამ და დაგვპატიჟა, რო გაიგო რომ ჩვენ ჩამოვედით შოუსთვის, შევიკრიბეთ და შესანიშნავ დროს ვატარებთ აქ. დანებს დიდი ამბავი გველოდება 7-ში, ესე იგი, ესეც რომ დავაანონსოთ, ზაზა, რომ სერიოზული ამბავი გველოდება 7-ში. მსოფლიო საუკეთესო ოსტატები იქნებიან და მობრძანდით და გვინახულეთ საუკეთესო ნამუშევრები. მაგრამ მაინც რომ ჩატარდება სასტუმრო პულმანში, მეორე სართულზე, პირველი საათიდან იწყება შესვლა დამთვალიერებლების, ეს არის ბროშურა, თვითონ იმისი, შოუსი, მონაწილეები, ბერტის ხანჯალი. ულამაზესია მეგობრებო, მერწმუნეთ. შვედი ოსტატები, ჩვენი ქართველი ზაქრო ნონიკაშვილი. ნონიკაშვილი, შვედები, ეს მე, ბურკოვსკი იტალიიდან, ჩვენი სოსო თუმასოვი თბილისიდან, ჩვენი ძმები პეტროსიანები. მაგარი ხალხი. კი. გავლაბრელი ჯიგრები. კი, და ყველაფერი საუკეთესო და მაღალი დონის წარმოდგენილი იქნება ამ შოუს. წარმატებები. ესო მადლობა. მოკლედ ყველას გელოდებით, ესე იგი, გელოდებით 7-ში. 7-ში კვირას სასტუმრო პულმანში მეორე სართულზე. წარმატებები. დიდი მადლობა. Somebody in Italy. ზაზამ გადარია სტუმრები. ეხა ისე როგორ მოისვენებდა, რომ თავის იარაღები არ ეჩვენებია, მოკლედ იტალიელებსაც რო არა აქვს, ნანახი ისეთი იარაღები გამოუტანა. გახსენი და განივი. საყიდულობაში გაიყინება. აი, აი, ვერ მოვარწიმუნებ. თუმცა დაჯე. ასე დაჯე. კი. მთავარი ესენი დავსვი ახლა აქ და ეს დავ. კლასიკაა ხალხო შეხედეთ. ეხლა ვუყურებთ თქვენ საუკეთესო იარაღებს. თუ რამე არის დღეს საკოლექციო და მიხარია რომ საქართველოშია სამივე. Do you have whiskey? No, later maybe. ამის პერეტასაც განახე. რა, წინადადება გავხსენო გუნავად რომ გახსენე აიღე. პერეტა. That's happy to see you here. And thank you for the opportunity. All the time. Next time, I give you my mobile, just my mobile number me. Next time, just give me the news, and let's start preparing for shooting. ესენი ჩვენებს ყველას კი, ყველას ჩვენთანია და ნახავენ კიდევ შენ და შენი დამსახურებით ნახავენ კიდევ სერიოზულ ბრაუნინგის მიმოხილვას, რომელიც იქნება ალბათ ახალ წლამდე. თავიდან ბოლომდე სრული ყველა ბრაუნინგი ყველა ბრაუნინგი. დიდი ხანია ვკვეთებით ამას. კი, იქნებ. ეგ არის შენი დამსახურება თავიდან ბოლომდე. პირიქით მე ყოველთვის თქვენ გვერდში ვარ ყველანაირად. მოკლედ ბევრი რო არ გავაგრძელოთ მეგობრებო, ყველას გელოდებით შვიდში. უმაგრეს დანების გამოფენაზე. ასე რომ ამის გამოტოვება არაფრით არ შეიძლება რა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ზაზა რევიშვილის, უღრმესი მადლობა ზაზა კაციტაძის დღევანდელი დღისთვის, ესე მეგობრულად ჩავეხუტეთ ერთმანეთს და ჩვენი ქართული, ასე ვთქვათ, ეს სტუმადმართმიზნობა გაუზიარეთ ჩვენ სტუმრებს. კიდე ბევრი სტუმარი იქნება წარმოდგენილი ამ გამოფენაზე, ასე რომ ყველას გელოდებით. ჯაბამ სამწუხაროდ ვერ მოახერხა მოსვლა, იმიტომ რომ სამსახურიდან რაღაც პრობლემი ქონდა, ვერ გამოვიდა, მაგრამ ჯაბაც იქნება და ნუ რა ვიცი. ყველა ერთად შევძლებთ, რომ ყველაზე მაგარი დანების შოუ იყოს საქართველოში და მიხარია, რომ ესეთი დონის შოუები ტარდება ჩვენთან. და არ უნდა გამოტოვოთ მეგობრებო, აი სულ ვამბობდი, რომ აი ამერიკაში ეს ტარდება, ევროპაში ეს და მინდა რომ ჩემთანაც იყოს. და აი ჩემთანაც არის, ამ ქვეყანაშიც არის და მიხარია და მადლობა ყველა ორგანიზატორს ამისთვის. ასე რომ გამოიწეროთ ჩემი მეშვეობით, ბევრ ახალ და კარგ ვიდეოს შემდგომ გთავაზებთ. ყველას გელოდებით შვიდში. აბა ჰი და აბა ხო..